საქველმოქმედო კონცერტი რუსთავში ახალგაზრდულ ცენტრ ჭიკარტის ორგანიზებით ქიმიკოს და სპორტულ კომპლექსში 21 წლის რუსუდან ჟამრველის დასახმარებლად აქცია ჩატარდა და მასში მონაწილეობას იოანე არაბული და ჯგუფი ვისაიდი იღებდნენ. ღონისების ფარგლებში ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვაც მოეწყო. კონცერტის ბილეთების გაყიდვიდან შემოსული თანხა მთლიანად რუსუდან ჟამრველის ანგარიშზე გადაირიცხება. გოგონა საქიმებმა კრონის დაავადების დიაგნოზი დაუსვეს, რუსუდანს 6 ოპერაცია ჩაუტარდა. ქირურგიულად მისი დახმარება უკვე შეუძლებელია. ძვირადღირებული მკურნალობა კი საქართველოსა და საზღვარგარეთ მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. არაფორმალური განცხადებისა და სამოქალაქო აქტივიზმის ახალგაზრდულ ცენტრ ჭიკარტის ორგანიზებით რუსთავში გამართა საქველმოქმედო აქცია 21 წლის რუსთან ჟამურელის მხარდასაჭერად, რომელსაც აქვს დაწლავების მწვავე დაავადება. მას უკვე 6 ოპერაცია ჩაუტარდა. ქირურგიულად მისი დახმარება თითქმის უკვე შეუძლებელია, თუმცა ესაჭიროება საზღვარგარეთ მკურნალობა. ოჯახს არ აქვს ამ საშუალება და ძალიან ვთხოვ ყველა იმ ადამიანს, ვისაც შეუძლია ერთი თეთრი მაინც გაიღოს, საქართველოს ბანკის ანგარიშზე გადაირიცხოს თანხა რუსუდანის დასახმარებლად. მან უკვე 6 ოპერაცია გადაიტანა და ჩვენი რესურსი ამოიწურა უკვე და ამიტომ დახმარებას მიუმართავთ, რავი, საზოგადოებას, ვისაც სურვილი აქვს, დაგვეხმაროს.